Ელგუჯა ბაგრატიონი ქართული ოცნების წევრებს მკვლელობაში ბრალდებულის მფარველობა შეადანაშაულებს. საქმე ეხება რამდენიმე დღის წინ მუხაესტატეს პოლიციის უფროსის მკვლელობის ფაქტს. დეპუტატის მტკიცებით კონფლიქტი სავარაუდო მკვლელსა და სამართალდამცველ შორის ჯერ კიდევ 2014 წელს დაიწყო, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრის თქმით ინციდენტში მონაწილე პირები ქართული ოცნების აქტივისტები იყვნენ. ბაგრატიონის განცხადებით აპირისპირებაში ჩართული პოლიციელი არაერთხელ გამხდარა მართველი პარტიის ოფისში დაშინების ობიექტი. ოპოზიციონერ დეპუტატს კონკრეტული მაგალითების მოჰყავს. ვიტარდებოდა ის მოვლენები, რამდენჯერ მოხდა იქ კრიმინალების წახალისება და სწორედ ამ პოლიციის უფროსზე მოთხოვნა იმის, რომ თავი დაელებებინათ, იმიტომ რომ ქართული ოცნების აქტივისტები იყვნენ ეს ადამიანები. ეს მოხდა როგორც მერის მაშინდელი გამგებლის კაბინეტში, ასევე ბიუროში, ფათი ხალვაშის ბიუროში, არაერთი შეხვედრა მოხდა და არაერთხელ იქნა ამ ადამიანებზე ხელის დაფარება და ბოლოს რაც მოხდა დავიწყეთ. აი ანსაც პოლიციის გამგებლის უფროსი რომ მოწესრიგდა დევანტის ტრანსპორტირების დროს, იმ ადამიანებს რომელიც ტრანსპორტირება არაფერში არ არის, გამომისგებაზე პოზიციას აქვს ერთი მიმართულება არჩეული, რომ ის რაც ხდება, ბუნებრივი კატაკლიზმები იქნება, თუ ცხოვრებაში რამე ცუდი თუ ხდება, ყველაფერი ქართული ოცნების ბრალი არის. ეს მიმართულება აქვს და არა აქვს არანაირი არგუმენტები აქედან გამომდინარე. მე ამაზე კომენტარს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ცუდი ფაქტი მოხდა, რომ მოკლული არის პოლიციის უფროსი. პულეთში ტაკიძე არ არის პადარაგვარი, ასე რომ ბუნებრივია იქნებოდა რომელიღაცა ქართული ოცნების ისა მომხრე და ის რომ აქტივისტი იყო და ამით ხელს აჭერდა, შეიძლება ხვალ გაჭერდეს ეს ის, რომ ქართულმა ოცნებამ წააქეზა, რომ მოეკლა ბუტა ანთაძე და ეს ისულელია.